ექვსი პირი დააკავა პოლიციამ აჭარის მთავრობასთან მიმდინარე აქციაზე, მათ შორისაა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის აჭარის ორგანიზაციის თავმჯდომარე და უმაღლესი საბჭოს დეპუტატი გიორგი კირთაძე. ხმაური, სიტყვიერი და ფიზიკური დაპირისპირება აჭარის მთავრობის სახლთან 6 საათიდან დაიწყო. ადმინისტრაციულ შენობასთან ოპოზიცია და ოპოზიციურად განწყობილი მოქალაქეები შეიკრიბნენ. აქციის მონაწილეებმა შენობას წითელი საღებავი შეასხეს, რასაც სამართალდამცავების გაღიზიანება მოჰყვა. შეკრებილები პრემიერისა და შინაგან საქმეთა მინისტრის გადადგომას ითხოვენ. ადგილზე საპატრულო პოლიციასთან ერთად განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლებიც იმყოფებიან. აქციის მონაწილეების სოლიდარობას მედიასა და გარდაცვლილი ოპერატორის ოჯახს უცხადებენ. Полиция ყველგან არის საჭირო და ყოველთვის იქნება იქ სადაც უსაფრთხოება არის ხალხი სადაც დასაცავ პოლიცია იმიტომ არის მოსული რომ დაიცვას უსაფრთხოება